შავი ზღვის პირას. უძლიერესი და უძველესი კოლხეთის სამეფო გადაჭიმულიყო. მისი დიდება მთელს ქვეყანას მოსდებოდა. სამეფოს მკაცრი და მამაცი მეფე აიეტი მართავდა. ქვის სვეტებითა და სპილენძის ქონგურებით დამშვენებულ სასახლეში გამეფებულიყო განთქმული მეფე. უმდიდრეს დარბაზებში დაუშრეტელი შადრევნები გადმოშკებდა, რომლიდანაც წყალთან ერთად რძე და სურნელოვანი ზეთი ციყრებოდა. აიეტს ერთი ფასდაუდებელი განძი ჰქონდა. ვერძის ოქროს ბეწვიანი ტყავი, ანუ ოქროს საწმისი, რომელიც სასახლის ბაღში მუხაზე ეკიდა და მას საშინელი ურჩხულის დარაჯობდა. ოქროს საწმისის ამბავმა საბერძნეთამდეც მიაღწია. ფლისულმა იასონმა გადაწყვიტა, რადაც არ უნდა დაჯდომოდა, ხელში ჩაეგდო ეს სასწაული განძი. იასონმა ერთგული მეგობრები შეკრიბა და დურგალ არგუს გამძლე ხომალდის აგებას თხოვა. ხომალდს მშენებლის პატივსაცემად არგო დაარქვეს. ულამაზესი არგო იასონის მეთაურობით კოლხეთის სამეფოს ნაპირებისკენ დაიძრა. გრძელი და დამღლელი მოგზაურობის შემდეგ არგონავტებმა მიაღწიეს კოლხეთის ნაპირს და წარუდგნენ მეფე აიეტს. იასონმა თავისი განზრახვა გაუზიარა ოქროს საწმისის მფლობელს. ყველა გამოცდას გავივლი, ოღონდ ეგ საწმისი ხელში ჩამაგდებინაო, უთხრა იასონმა კოლხეთის მეფეს. ეგ შენამდეც ბევრ ვაჟკაცს უცდია, გაიცინა მოხუცმა მეფემ, მაგრამ ჯერ ვერავინ მოახერხა. წადიდა ჩემს ტყეში ბინადარი ორი სპილენძის ჩლიქებიანი ცეცხლის მრქველი ხარი დაიჭირე და ფოლადის გუთანში შეაბი. ისე დაიმორჩილე ეს ხარები, რომ მინდორი მოხნა. თუ ამ საქმეს გაუმკლავდები, იმ მინდორში ეს კბილები დათესე. ყოველი კბილიდან მეომარი ამოვა. შენ კი ყველა უნდა დახოცო. უფრთხილდი მეომრებს. დაუნდობელნი და ფიცხნი არიან. თუ მათ გადაურჩი და ცოცხალი გადარჩი, საწმისის დარაჯ ურჩხულთან შერკინების ნებასაც დაგრთავ. თუ დაამარცხებ ურჩხულს, საწმისი შენთვის დამილოცნია, უთხრა აიეტმა იასონს. უცებ შეკრთა იასონი, დააფრთხო ძნელმა დავალებამ. ის იყო შინ გაბრუნებას აპირებდა, რომ მის დასახმარებლად მეფის ასული მედეა გამოჩნდა, რომელსაც ერთი ნახვით შეყვარებოდა ბერძენი იასონი. ჯადოქარმა მედეამ იასონს თავისი დამზადებული მალა მომისცა. ამით დაიზილეს ხეული და ცეცხლის მფრქველი ხარები ვერაფერს დაგაკლებენო. მეომრების დასამარცხებლად კი მარტო ღონე არ გმარა, ჭკუით უნდა აჯობო. როგორც კი მიწიდან ამოვლენ, მათ შუაგულში ქვა გადააგდე. მეომრები ქვის ხელში ჩასაგდებად ერთმანეთს დაერევიან და ამოხოცავენ, შენ კი გადარჩები. ხოლო ურჩხულის დასამარცხებლად კი დასაძინებელი ლოცვაა საჭირო, არიგებდა მედეა თავის რჩეულ ბერძენ იასონს. ყველაფერი ისე გააკეთა იასონმა, როგორც მედეა მასწავლა. ხარებიც მოარჯულა, მინდორიც გადახნა და მეომრებიც ადვილად დაამარცხა. მიხვდა კოლხეთის მეფე, რომ ამ საქმეში მისი ქალიშვილის ხელი ურევია. განრისხდა და იასონს აუკრძალა საწმისის მცველ ურჩხულებთან შებმა. მაგრამ აქაც ითვალთ მაქცა მედეამ. ჯადოქრობით შეძლო ოქროს საწმისის მოპარვა და თავის რჩეულთან ერთად დატოვა კოლხეთის ნაპირები. მისი სიყვარული იასონისადმი იმდენად დიდი აღმოჩნდა, რომ მან სამუდამოდ მიატოვა თავისი სამშობლო და თან გაჰყვა თავის რჩეულს. არგონავტებმა დატოვეს კოლხეთის ნაპირები. იასონი საბერძნეთში ოქროს საწმისით და ულამაზესი დედოფლით დამშვენებული დაბრუნდა.